ხატია ბუნიათიშვილი მონატრებულ ქართულ მსმენელს შეხვდა ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ კულტურულ ცენტრში. ფესტივალ შემოდგომის თბილისის ფარგლებში კონცერტი ისევე ჩატარდა, როგორც ეს მოსალოდნელი იყო. ბისი დარბაში რამდენჯერმე გაისმა. მუსიკოსებმაც ბისზე კიდევ ერთხელ დიდი სიამოვნებით დაუკრეს. კონცერტის დასაწყისში ვახტანგ კახიძემ საკუთარი მუსიკა სახელწოდებით „სევდა“ ალეკო ცაბაძის ფილმიდან რუსული სამკუთხედი შეასრულა, რომელიც დირიჟორმა გარდაცვლილ დედას მიუძღვნა. ხატია ბუნიათიშვილმა კი აუდიტორიის წინაშე პეტრე ჩაიკოვსკის პირველი საფორტეპიანო კონცერტი დაუკრა. ეს აჟიოტაჟი ტყუილა არ იქნება ხოლმე, რომ მთელ მსოფლიოში იმსახურებს ასეთ ყურადღებას, ასეთ ოვაციებს და განსაკუთრებით მისთვისაც მღელვარე მომენტია, როდესაც ეს სახლში უკრავს და ნახეთ, როგორ შეხვდება მას დარბაზე ადგა და გასაკვირია გაამართლა ყველა მოლოდინი და შესანიშნავად შეასრულა ჩაიკოვსკის საფორტეპიანო კონცერტი. ბიზზე შემასრულეთ ფინალი. ქართველი მსმენელი არის ძალიან მომთხოვნი, იმიტომ რომ აქვს ფანტასტიკური ყური. ეს ჩვენ კარგად უნდა ვიცოდეთ, მე მთელი მსოფლიო მაქვს შემოვლი და ქართველი მსმენელი არის ერთ-ერთი ყველაზე დახვეწილი მუსიკის შემფასებელი პუბლიკა, იმიტომ რომ მათ ყველაფერი აქვთ მოსმენილი იმ ხრივ, რომ ყველანაირი ტიპის ნიჭიერება იქნა დანახული მუსიკალურ სფეროში, თუნდაც ქართველი მუსიკოსების მხრიდან და არ მხოლოდ უცხოელების მხრიდან. აქედან გამომდინარე ძალიან მომთხოვნია, მაგრამ თუ გამოხატავ სიყვარულს და მოწერებას ვინმეს მიმართ, მაშინ ქართულ პუბლიკაზე საყვარელი და თბილი და მოსიყვარული არავინ არ არის. ამიტომ ჩემთვის აქ ჩამოსვლა არის ყველაზე დიდი ბედნიერება იმ ხრივ, რომ ჯერთი ეს დაკავშირებულია ჩემს ბავშვობის მოგონებებთან და ბავშვობის მოგონებები ყველაზე მძაფრია. აქედან გამომდინარე განსაკუთრებულია ჩემს საკუთრება და მეორე მხრივ, იმიტომ რომ აი ამ სიტყვას იმდენად დიდ ენერგიას ვღებულობ ამ ხალხისგან, მეც ძალიან ბევრს გავცემ. ალბათ კიდევ უფრო მეც, იმიტომ რომ ადრენალინი არის რაღაც მაქსიმუმზე და ეს სიტყვა, რომელსაც მე ვგრძნობ ამ ხალხის მიმართ და რომელსაც ვგრძნობ მათგან, არის შეუფასებელი, უნიკალური და ერთადერთი მსოფლიოში. ფესტივალის შემოდგომის თბილისი წელს რიგით 27 სეზონს მასპინძლობს, რომლის ფარგლებშიც არამხოლოდ ქართველი მუსიკოსები მონაწილეობენ, არამედ მსოფლიოში აღიარებული მუსიკოსები იტალიიდან, ლატვიიდან და ისრაელიდან. მათ შორის კლასიკური მუსიკის მოყვარულები განსაკუთრებით ელოდნენ ხატია ბუნიათიშვილის კონცერტს, რომელიც 28 და 29 სექტემბერს გაიმართა. ეს იყო საუკუნის კონცერტი ჩემთვის, ყოველ შემთხვევაში. ჩვენ ვართ უბედნიერესი ადამიანები, ქართველები, რომ ესეთი მუსიკოსი გვყავს და დღეს ჰქონდა ბედნიერება, რომ აი ესე მოგესმინა. მე ევროპაშიც მომისმენია ხატია და ყველგან, მაგრამ აქ სულ სხვა ემოცია. ეს გოგო არის საოცრება, ეს არის უფლის საჩუქარი საქართველოსთვის, მეფიკო. არა მარტო საქართველოსთვის, ეს მთელი მსოფლიოსთვის. ეს ვირტუოზი რა, სახიობი, როგორი არტისტული, როგორი აი მაოცებს ეს გოგო. მე ვფიქრობ, რომ ხატია ბუნიათიშვილი ეს არის მოვლენა, მსოფლიოს მოვლენა არის. მე დღეს არ მეგულება მსგავსი კაშკაშა ვარსკვლავი, როგორიც არის ხატია ბუნიათიშვილი. მე ვფიქრობ, რომ ის არის პირველი, ის არის წამყვანი დღესდღეობით მსოფლიოში. სრულიად ახლებურად გადატრიალება მოახდინა, მე ვფიქრობ, მას საფორტეპიანო შესრულებაში. საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალის ფარგლებში წელს სულ 11 კონცერტია დაგეგმილი. დასკვნითი საღამო 17 ოქტომბერს გაიმართება.